ეს არის და ეს აქედან შემოვდივართ, რო ვანახო. მერე შეგნით ეს ჭერი კი გამოდგება ვითომ? აი ესა მარტო ეს ერთი გამოსაცვლელი. ა მანდ ჩამოდიოდა. ეს ერთია გამოსაცვლელი. ოკეი, ეს კარები კი იქნება. კი, კარები კი. ისიც რამხელა დიდი ოთახია იქაც. აქ მე ფეჩი მედგა. ამ ოთახში. აქ. ადვალი სპლაშნაია მთლიანად. ხო, ეს მთლიანად დასასხმელია დაბლა. ანუ ის არის აი იქ ის არის ბოლოს კალათში რო ვიყავით. აა, გასაგებია, ეს არის გასაკვები და ეს არის გარედან კალიდორის გასასვლელი. კი. და ის არის დასასხმელი რო არის. ის არის დასასხმელი რო ხო. აბანო ტუალეტისთვის რა ვიცი. ხო, აქ ეს როგორ ხდება, აქ ხდება. ოკეი. აქ ჩამოსულია ესენი გამოსაცლელი რა თქმა უნდა. ყველაფერი. ანუ ჭერი გაკეთებულია, ხო თუ გასაკეთებელია ჭერი? შესავლები არის რა ხერი. შესავლები არის, შესავლები ახლა. შესავლები. რაღაც სასწრაფო გასაკეთებელი. ხო. სასწრაფო გასაკეთებელი არ არის. დიახ. ხო, რა ანუ როგორც ასე ჩამოსვლით წყალი არ ჩამოდის ამ წუთას. წყალი არ მოდის, წყალი არ ჩამოდის. კი ბატონო, და ახლა იმხელა წვიმები იყო. ხო, აი ეს გაკეთებული. იმხელა წვიმები იყო, სველი უნდა იყოს მაშინ, ხო? შიგნით. ხო, აა ხო. ის ძველია. ხო. ძველია ის ძველი. ახლა სველი უნდა იყოს, წყალი უნდა იდგეს შიგნით. სოფელ წვიმა იყო. ეს არის ზალა. ოკეი, ჭერი რამდენი იქნება? ამის კი იქნება 1 4 5 მეტრი ხო იქნება? სიმაღლე? ხო. მაღალჭერიანია, კი. კი. ეს იატაკი შეხედე, ეს სულ ახალია. კაროჩე რა. მას გადაგება შეიძლება, ხო? ამაზე პირდაპირ გადაგება შეიძლება. კი, არ ცოტა გადაგებას ის მინუსი აქვს, რომ თუ სწორი არა, ხო იცი, მან თუ სწორი არა, იღია, ციკლოპის იგი უნდა, იქ. სწორი არის იდეალურად ვიცი. ხო. აქ არის ესეთი ოღონდ. ხო და აქ ჩამოდიოდა წყალი. იმ კედელს არა აქვს იგი. ჩიკატული. ხო. და რა მდგომარეობაშია ეს ბლოკი და ეს ანახე რა. ხო. ეს კიბე ახალი გამოცვლილი მაქვს. ეს.